Aci! Golebi! Saat çav çeyrut. Mankanaşı tuğdevs arvici. Temo zamenebi. Açı. No tepsi çay içer. Ինչ արի դգա իչա դգես Երթի բուզալածը միսա Հո դա եխած բուզալածը միսա Ada amati goli pirueli kide. Amati goli kide pirueli. Autia. Thank you.
წერა თომა ეს. არა, არა, კარში მიდიოდა ბურთი. თომას გოლია. ა? ოცუც ნახევარი დარჩა. ხო? კაი, მანქანაში იქნება და გამოვიტან მაშინ ამ თამაშის მერე. ხო, სალო. ამანდარი, სახშია? ამ სადაა თქვენთან ასახში? აი, ამ თამაშის მერე ამოვალ, იმიტომ რომ აჩიკო წვრთნელობს, თემო მსაჯობს და მე ვიღებ. მაგრამ ნოუთებში ჩავიწერთ ჩეულებრივად. ხო, არა, არა, კი, ჩამოვიტან, ჩამოვიტან მაგას, კი, ამოვალ და ჩამოვიტან რომ შევა თამაში. ოპა, გოლ. არიყო? Давай. Тома, მიუშვი ეგეთ რაღაცებზე ბუზალა, რა, ნუ ეტენები ყველგან. Тома, мадуна даугдо шენს. Era imena terminatori khar chemtvas. Jigari khar. Ara.
ბუზალ ბესოს დაუძახე რა შემოვიდეს გადაიღოს. ეს გამოდი გადაიღე შენ რა. მე ვერ შეჭე. აუ არ ვიცი. იგებ. მია გიო, მია გიო. არა გიო, ბუზალა ხო ყავდა უკვე, გიო. ძალიან ბეიტო გოლი. ხო აი ბეზდის ლაიმეს უწერია ყველაფერი რა ქვია.
მეორე. Gol gaitan, bicho. Pasa. Diezenia. Vamos, tu bicho.